Kargi gamarjoba, YouTube-i mogesalmebit, ჩემო მეგობრებო. Ეხლა მაქვს მე კულტურული შოკი მიღებული. აი აქ რაც დევს ამის გამო. არ ვიცი. ასეთი თოფი საქართველოში მეგულებოდა და იმისი არის უბრალოდ ვისთანაც მეგულებოდა, მეორე ნაბეთ არ მეგულება, იმიტომ რომ ეს არის ისტორია. აი არც ვიცი საიდან დაიწყო, აქედან დაიწყო და აქ გამოვიდე თუ აქედან, აი არ ვიცი რა. უამისოდ არ გამოვა. იმიტომ რომ ქირურგიულ ოპერაციას გავს. აი რა გითხრათ ხალხო, ესეთი თოფი. არ ვიცი. მიხარია რომ საქართველოში არის ეს თოფი. მიხარია კიდევ ის რომ ჩემ ხელში მოხვდა, ორმაგად მიხარია. ამაზე ვერც კი ვიოცნებდი რომ მართლა ესეთი თოფი ასე ახლოს მექნებოდა საშუალება რომ გადამიღო. კიდევ ის მეგობრებო რომ ეს თოფი იყიდება. ეს თოფი იყიდება და ეს თოფი არის როგორ გითხრათ რა ვიცი რა, არა მარტო აი რა შევადა რომ მონა ლიზა. აი სადი ხა მონა ლიზა. ჩემთვის მაგალითად შეუფასებელია. ჩემი მეგობრის არის უბრალოდ ისე დაემთხვა რომ სხვა გზა არ აქვს, უნდა გაყიდოს, თორე აი ვასკავი ცორიო, აი მონადირე კაცი ყველაზე ბოლოს ყიდის თოფს, უნდა გაყიდოს სახლი, მანქანები, რაღაცა ასე ვთქვათ, რა ვიცი, ყველაფერი, მაგრამ ბოლოს ყიდის იარაღს, ანუ ისე დაჭირდა ფული რომ ამის გაყიდვა დააპირა. ეს არის ჩემო მეგობრებო, არც მეტი, არც ნაკლები, პერდე. პერდე აი кейსი. ეს кейსიც მეგობრებო არის ორიგინალი. აი წარმოიდგინე, რამდენი ადამიანი ეხებოდა ახლა აი ამ ღვეთს ეგრეთ წოდებულს რომ გაიხსნა და შიგნით არის, რა ვიცი, ხა მონადირეებისთვის ეს, რავი, რა დავარქვა, გრალი და არქვით. რა ვიცი, ყველაფერი, აი რა ვიცი, აი მოატრიალე მაინც. აი ეს თქვენ თვალწინ რომ გავხსნა. აი. ყუთიც ორიგინალია, ყველაფერი. ყველაფერი ორიგინალია, ლულა. საწმენდები, ფალშვაზნები, თავისი ხის შომპოლი კაკალს დააკვირთ. მე ახლა ამას ახლოს გაჩვენებ. უბრალოდ მინდა რომ ამ თოფზე ცოტაოდენი ვისაუბრო. ეს თოფი არის 1912 წელს ვინმე გენხარდის შეკვეთით მუხის ფოთლების ღრმაგრავირება აქვს. იმ დროისათვის მეგონი იყო 70 მმ-იანი. სავაზნე ძალიან იშვიათი იყო, თან 36 გრამზე არის გათვლილი, წარმოიდგინეთ, ანუ ეხლანდელი რო შევადა რომ მაგნუმს. სხვათა შორის მინდა აღვნიშნო რომ ამ თოფზე ბატონ ოთარ ლომთაძეს აქვს თავის წიგნში ნადირობა საქართველოში აღწერილი დეტალურად, უბრალოდ ახლა მე ხელში ვერ ჩამივარ და არც ასე ვთქვათ ზაზას ქონდა ამის მეპატრონეს ის წიგნი დაიკარგა ერთ თუ თქვენ გაქვთ ეს წიგნი მეგობრებო შეგიძლიათ მოიძიოთ, ეს თოფი არის იმ ციგში შეს, არა მარტო იმ ციგში. ამ თოფის შესახებ იციან ყველგან, იციან თვითონ პერდეშიც. ზაზას მოსწერეს ამას წინებზე რომ ჩვენო ვიცითო, ეს პერდე თქვენს ფლობელობაში არისო და თუ შეიძლებაო რომ შოურუმში დავდეთო. და მე გავუგზავნე საკიდან ოფიციალური მიწერილი მოწერილი, აი აგერ შემიძლია გაჩვენო და ეს არის ოფიციალური მიწერა. პერდიდან გამოგზავნილი აი ეს ყველაფერი. დანარჩენს მე ამის მეპატრონესთან გაივლით თუ გადაწყვიტავთ ამის ყიდვას და მე მგონი რომ ამაზე მაგარი საჩუქარი აი არ ვიცი რა დავარქვა, მართლა გეუნებით რა. აი ვიღაც ამ რო ეხა ხატვარ საჩუქოს რაღაც ჯოკონდა მაგალითად, ან არ ვიცი რა ვიცი, კრანახის მაჭანკალიან რაღაცა. არ ვიცი, დაახლოებით ეგ არის პერდე. ანუ ესეთი მე საქართველოში არ მეგულება. მარტო საქართველოში კი არა, რა ვიცი. თან ყველაზე მაგარი რა არის იცი? ხო, კაი, დავიწყებ იმაზე, რომ 70 მმ-იანი საქვს, აქვია სავაზნე 36 გრამიანს ისრო და ჯერ კიდე მაშინ წარმოიდგინე. თან ყველაზე მაგარი ის არის, რომ იცით ალბათ თქვენ ამის შესახებ, რომ პერდე ესეთი ასე ვთქვათ, სერიული არ არის. პერდეს თუ ვინმე უკვეთავს,
უკვე თავს თავისთვის, ან ვიღაცა საჩუქარი, ანუ ყველაფერი არის დანობლი, როგორ ვითხრათ რა. High class-ია. ეს არის Maybach-ი, ეს არის, რა ვიცი, სპორტულებში Ferrari, Lamborghini, რა ვიცი. Superia. Მაგრამ ყველაფერს დაგვიდანებია, შეიძლება იყოს რაღაც იარაღი, მე მქონია მაგათაც ამას წინაზე მომწერა ერთმა ჩემმა გამომწერმა და გამომიგზავნა პერდესურათები, არ იყო იმ მდგომარეობის, მაგრამ ეს არის ახალი. აი ჩათვალეთ რომ აი არ ვიცი რა, ახალი არის რა, აი არაფერი ამას არ ეტყობა. ბულებში გაგახედეთ ახლა თუ გამოჩდება მაგედან კარგად. არ ვიცი ხა მანდ როგორ გამოჩდება აქედან როგორ იქნება, მაგრამ აი უმაგრესი გაპრიალებული, აი შეხშურდება. აი ესეთი ლუებია. უმაგრეს მდგომარეობაში არის. ასეთ მდგომარეობაში არის, რა ვიცი. ეს არის საკოლექციო, ამით არავინ არ იცრო და ეს ჰქონდათ ასე ვთქვათ ნივთად, როგორც ძვირფასი ნივთი და აი აქ დავდებ, მე მინდა გაჩვენოთ ასევე ამის შამპულები, რომელიც არის ხის მაშინდელი დროის ამზადებული, ყველაფერი არის ორიგინალი. აი შეხედეთ, მიწა ხოლმე შლება. არა, ეს აქ არის, მაგრამ შუა დამავიწყდა, შუა ნაწილი აქეთ არის. ბატონო. ბატონო. და აბატონო. თავისი შომპოლი, ხის მუხის ყველაფერი არის თავისი, кейსი. მოახვიოთ რო კაკუნის ხმარიოს, აი ესე. თავისი პერდეს საზეთით ნახე. შეხედეთ რა მაგარია. ნახეთ. როგორი ბრტყელი თავი აქვს, რომ დააწეთო ზუსტად იმ ადგილას. ზეთი რა თქმა უნდა ხა იმ დროის არ არის. ამასაც რა თქმა უნდა აწერია James Beard. Оригинали эсэс ингрунделя. Фальш вазнеби, ро эсэс ингрунделя. Шехедет. Ро немса ар даартқмевио. Эсэс уишуятэсия. Та укве тават. Ой, мера макари хар. Ай. კაკალს დააკვირდით, ეხა ეს არის მინიმუმ ერთი 3-4 საუკუნის კაკალი. გრავირებას დააკვირდით, მეგობრებო, არ ვიცი ხა მაგ რამდენად კარგად ჩანს. აი ეს პერდი ამებს არაკეთებდა მუხის ესეთ გრავირებას, ღრმა გრავირებას. ანუ ძალიან დიდ პატივსაცემი ტიპი იყო ალბათ ეს გერხარდი, თუ სწორად მახსოვს, რომ აი ესეთი გრავირებული, აი ეს ნახეთ აქ მეგობრებო, აქ არის კიდე რკოები, თუ დააკვირდებით. აი ეს არის უიშვიათესი, აი. აი ეს არის უიშვიათესი გრავირება. და მდგომარეობა არის სუპერი, მე არ ვიცი ეს თოფი, აი ხელოვნების ნიმუშია რა, ენით აღუწერელია ხა ესეთ მდგომარეობაში რომ იყოს. ხო, ამის მე პატრონს პერდემ მოწერა რომ აა როგორც გითხარით, მოდითო ჩვენთანო, ანუ ჩამოდითო ა შოურუმში დავდებთო ამ თოფსო, გამოფენაო, გამოფენაზე რო იყოს და ხალხმა ნახოსო ეს ნამუშევარი. თან მეგობრებო, ეს თოფი არის ნაკონი მარშალ როკოსოვსკის, ნუ რაკასოვსკი იცით რომ საბჭოთა კავშირის რამდენი მარშალი იყო და ბევრი მარშალი არ ყავდა, ნუ ერთ-ერთი იყო რაკასოვსკი, ნუ სტალინის ასე ვთქვათ მოადგილე, შემდეგ მერე თავდაცვის მინისტრის გახდა ჟუკოვი, რაკასოვსკი და ნუ ბევრი იყვნენ რა, ბევრი ყავდათ მაშინ. ფლოტს ცალკე ყავდა, ეს იყო მოტომსროლელი, ფოტოსაც დაურთავ, ჯინმენდლებში არის ესე რა ქვია, ჯინმენდლებში გამოწყობილის რაკასოვსკი. მისი ნაკონია. ანუ ამის დამადასტურებელი არის ციგნში, ოთახლომცაძის ციგნშია ესეც დამადასტურებელი, ადასტურებს ამას თვითონ პერდესთან
erdestan mițerel moțerili ასე თქვა წერილებიც რაც შეგიძლიათ მე პატრონისთან მე პატრონისთან მოითხოვოთ და გაჩვენოთ კიდევაც ამას კიდე რამე რო არ გამორჩეს ეს თოფი ხა ალბათ ყველა საინტერესებს რომ აი რაკასოვსკის ნაკონი თოფი იქ ვიღაც დიდგვაროვანი მაშა უკვეთა თავის დროზე 1912-ში ან ხო ხვდებით ხა რამდენი ადამიანის კოლექციაში ნამყოფი ხა ეს თოფი საიდან მოხდა საქართველოში? საქართველოში ეს თოფი ჩემი აზრით მოხდა ვასილ მჟავანაძის წყალობით, იმიტომ რომ ვასილ მჟავანაძე იყო ცეკას ერთ-ერთი მდივანი. მოგეხსენებათ, მამა ჩემს ხშირად უხსენებია, ხომ მიყვებოდა, ხომ ნადირობა უყვარდა და რაღაცა. მონადირემ ყველა მიცით ხა ეს რო არ ვილაპარაკო, ან თოფადის ნაგდასიც რო ჩახვალთ, იქაც ვასილ მჟავანაძის სახელობის არის ის ნაკრძალი, ასე ვთქვათ, ის სამონადირო მეურნეობა. და ასხონა ღმერთმა ჟავანაძე, კომუნისტი კი იყო, მაგრამ კომუნისტებიც იყვნენ ზოგ-ზოგი კარგი ადამიანები, უყვარდა ნადირობა და როცა დაიწყო მან ნადირობა, მაშინდელი პარტელიტა, ასე ვთქვათ, ვინც იყვნენ მაგალითად აი რაღაც, როგორ გითხრათ, ნომენკლატურის მიხედვით ეს ზემო ნაკვემოთ მოყოლებული რა ხან ახლა შეფმა დაიწყო ნადირობა, ნუ ამათმაც დაიწყეს, რომ მიბაძეს რა ეს ყველა ქვეყანაში ერთ ხდება. არ გეგონოთ რომ მარტო საქართველოს ხდება ეს. ყველგან, ნუ უნდოდათ, არ უნდოდათ, ნუ იმასთან ერთად დაახლოება, შემდეგ ამ ასე ვთქვათ, ნადირობის შემდეგ ვახშამი რაღაც, ნუ დაახლოება მასთან უკეთგაცნობა, ანუ ეს სხვა მუღამები აქვს ამ ნადირობას, ვინც მონადირე ხართ, ის გაიგებთ ამას რა. ხო და დიდი ერთ-ერთის ნაკონი არის, მე მითხრა შეგნებულად, რომ არ დაასახელო რომელიც ეკას მდივანი იყო, იმისგან აქვს ნაკიდი ეს თოფი თავის დროზე ეხლანდელ ნეპატრონეს. ანუ იმ ასე ვთქვათ, ცეკას პირველი მდივნის შვილისგან აქვს ნაკიდი ამ ჩემს მეგობარს ეს თოფი. საკმაოდ ძვირი გადაიხადა მაშინაც, იმიტომ რომ იცის რამოდენიმე თოფში გავცვალეო ეს თოფი რომ ქონოდაო. ანუ რამოდენიმე, ისიც კი არა რაღაცა ეს, რამოდენიმე, აი როგორ გითხრა, აი 20-30 40 რო ღირს აი ეს თოფებში მივეციო და ასე ვთქვათ გავცვალეო რა. ლებოები იყო, მე მგონი თვარს ისები როგორც მითხრა. ხო. ხო და მჟავანაძე ამბობდი, ანუ მჟავანაძე რომ დაიწყო ნადირობა, ყველას დაწყებულიც ჰქონდა, მაგრამ აი როცა ცეკას დიონა დაინიშნა რაღაცა, მის გარშემო ყველა ნადირობდა. და მისი დამსახურება რომ აი ამ ქართველმა ასე ვთქვათ მაშინდელმა პოლიტელიტამ ცეკას მდივნებმა, ფულიანებმა, ვისაც ასე ვთქვათ მაშინ ეძახთენ, რა ვიცი, ცნობილი გვარები არ მინდა ხა ჩამოთვალო, ვინც მაშინ ესე ვთქვათ ფულს შოულობდნენ, რა ვიცი, სამართლოს უფროსები, პოლიციელები, მაშინელ მილიციები, მათი დამსახურება ის რომ საბჭოთა კავშირიდან მოიყარა საქართველოში, მოიყარა საქართველოში ასეთი თოფების კოლექცია. ანუ უბრალო, ანუ იქ როგორი მომენტი იყო, იცი რომ ჭუჭუების დატოლებას რო ვიძახით ხოლმე, რა შენ ეგეთი თოფი გაგა, აი მე ესეთი, მაგრამ ანუ აქ მიდიოდა ჩოლებრივი ქართული ტიპიური მატრაკვეცობა, რომ ჩემი აზრით, რომ შენ გაქვს მაგალითად პერდე, ანუ მეც მაქვს პერდე, შენი რომელი არის, იმის ნაკონია, ჩემი რაკასოვსკის ნაკონია, ვიღა, ანუ წარმოიდგინე ნაალაფარი იარაღი რაც იყო. ეს ახლა მე ჩემი წაკითხულიდან გამომდინარე გიყვები, თორე თქვენ შეგიძლიათ ჩემზე უკეთ შეიძლება თქვენ იცით, დაამატოთ კომენტარებში რაც გინდათ. უბრალოდ მე ესე მგონია, რომ ვასილ მჟავანაძის დიდი დამსახურება არის იმაში, რომ რაღაც კულტურა განვითარდა, ასე ვთქვათ, ნადირობის ჩვენთან. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი წერია ბატონი ოთარ ლომთაძის წიგნში. სამწუხაროდ მე ეს წიგნი ვერ მოვიძიე, უბრალოდ მოვიძიე, მაგრამ ჩემ მეგობარს აქ და ვერ შეხვდი, რომ ამ გადაღებისთვის დამემთხვია და ასე ვთქვათ მეჩვენებია თქვენთვის, მაგრამ ფოტოს დაურთავ, თუ ჩემს რომელიმე გამომწერს აქვს ეს წიგნი, მადლობელი ვიქნები, თუ მაგალითად მომყიდით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ვერ ვიშორე, ამბობენ რომ გაიყიდაო, დიდი ტირაჟით არ იყო გამოსულიო და შემდეგ კიდე გეგმავენო ამ წიგნის დაბეჭდოს. მე დიდი სიამოვნებით, ასე ვთქვათ,
შევიძენდი ამ წილს, იმიტომ რომ იქ წერია ყველაფერი ნადირობის შესახებ. ბატონო თარსაკ არაჩოლებლად იქ აღწერილი საქართველოსი ნადირობა, მარტო საქართველოსი არა, დაწყებული, აი უხსოვარი დროიდან პირველი პროფესია, პირველი პროფესია ადამიანის არის ნადირობა. მეორეს არ ვიტყვი, იმიტომ რომ ის ჩვენგან შორს ნადირობა, მონადირეები ვართ. ხო, ხო, კიდე რა უნდა ვთქვა ახლა ამ თოპზე? ფასი ალბათ ყველას გაინტერესებთ, ეს ამის ფასი რა. პერდემ ჩემ მეგობარს ამ თოპის მფლობელს მოწერა, რომ ეს თოპი დღესდღეობით ღირს 100,000, არ მოგესმათ, 100,000 ფუნტი დან ზემოთ. ეს გაგიჩნდება თქვენ კითხვა მაშინ აქ რა ტოპილის, იმიტომ რაღაც პრობლემები ეგრო ჩაიტანო რაღაც 100,000 ფუნტად არ ყიდიო ვასკა, მაგრამ 100,000 დოლარად ყიდის აი ამ არაჩვეულებრივ ისტორიას ყიდის, ხო ხო? ეს რა ვიცი, როგორ გითხრათ რა, სიტყვები არ მოყვნის. შეიძლება რაღაცა თოფი კონდეს, რაღაცა ძვირადღირებული მაგალითად მოოქროვილი, რა ვიცი, თლებით მოოჭვილი, მაგრამ კოლექციონერები ყოველთვის ანიჭებენ უპირატესობას, ვისი იყო, ვინ ნადირობდა ამ თოფით. აი ეს უფრო ღირებულია რა, და ნუ ეხლა მარშალი რაგასოვსკი მოგეხსენებათ, ეხლა მსოფლიოში ცნობილი ასე ვთქვათ მარშალი იყო და მისი ნაქომია ეს იარაღი, შემდეგ რაღაცა გზებით მოხვდა საქართველოში, ცეკას მდივნები ნადირობდნენ ამით და ასე ვთქვათ მე გამიხარდება, რომ ეს თოფი, ეს პერდე ესეთი მაგარ მდგომარეობაში ისევ საქართველოში დარჩეს და ვიღაცა უცხოელმა არ იყიდოს. რაღაც ესე მინდა რა, იმიტომ რომ რატომღაც ისტორიაა ჩვენი ქვეყნის რა, ეს არის ჩვენი ქვეყნის ისტორია, რომ ესეთი მაგარი თოფები არის საქართველოში. ვიცი რამოდენიმე სკიდი აქვს პერდე, მაგრამ ესეთ მდგომარეობაში როგორიც ეს არის, მე მეორე არ მეგულება მართლა სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც რო ნახავთ ამ პერდეს დარწმუნდებით იმაში, რომ ეს არის აი არ ვიცი რა, ხელოვნების ნიმუშია. მე ხა შევეცდები, რომ რაღაც აი აწყობას კი მერიდება რაღაც, აი არ მინდა რომ აი შეხედეთ რა, აი რა ვიცი, ავაწყო, მაგრამ არ მინდა რა, მოიცა, მოიცა შენი ჭირი, მე ესე იყოს. ერთი ბინის ფასი ღირხარ და აწყობისას რაღაცა რომ არასწორად მივარტყა, მოვარტყა, არ მინდა თქვენც ესე მოიქცეოდით, ხო? მაგრამ თოფი იმის არ უნდა გამოიყენო, მაგრამ რა ვიცი, ვინც იყიდით ღმერთმა მშვიდობაში მოგახმაროთ. აი შეხედეთ, ესეც ტიბჟირი ცევეო ეგრე წოდებული, შეხედეთ. აი იმაზე ლაპარაკს აღარ დავიწყებ, რომ ნომერი ემთხვევა და რაღაც ნომრები ემთხვევა, კი არა, რა ვიცი, შეხედეთ როგორი გრავირება აქ, ხაი ერთო ჩემო, აი შოკში ვარ უბრალოდ თავისი ჩასადებით. ერთო ჩემო, აი კიდევ ერთხელ გაჩვენებთ მის ასე ვთქვათ უნიკალურობას რა. უბრალოდ ჩამკეც დააკვირდით აქ, ჩამკეც დააკვირდით და მიხვდებით როგორ მდგომარეობაში, შეხედეთ. გრავირებას დააკვირდით ზემოდან, მუხის ფოთლების გრავირებას. კაცმა არ იცი ხა რამდენი საათი იმუშავა ამაზე თვითონ ამის შემქმნელმა. უმაგრეს მდგომარეობაშია, უმაგრეს მდგომარეობაში. 12 კალიბრია, დაფები ნახეთ როგორია, აქეთაც, აქეთაც შეხედეთ. აი უმაგრეს მდგომარეობაში ხალხო, აი შოკში ვარ. ვინც იცით ეხლა ეს, ვინც იცით ეხლა აი ამ თოფის ასე ვთქვათ ფასი, ის მიხვდებით. ვიღაცისთვის შეიძლება არაფერი არ იყოს, მაგრამ ჩემთვის მაგალითად მონადირისთვის ეს არის, რა ვიცი რა, გეუნები, ჯოკონდა, ჯოკონდა ზღიმილიც ეს არის, ტირილიც ეს არის, სიხარულიც, გალობაც და კივილიც. აი მეგობრებო, აი ეს ულამაზესობა იყიდება არც მეტი, არც ნაკლები
100,000 დოლარად. Ქვემოთ მიუთითებ მე ამ ტოპის მე პატრონის ნომერს დანარჩენზე დამადასტურებლები რო ის რაკასოვსკის ნაკონია ის ესე ყველაფერი გაიარეთ ტოპის მე პატრონესთან. Კიდევ ერთხელ ლულასაც გაჩვენებთ. აი უიდეალურის მდგომარეობაშია. უიდეალურის მდგომარეობაშია. არ ვიცი ხა მაქენა როგორ გამოჩდება, მაგრამ აი როგორი პრიალი, აი ნაკლს ვერ უპოვი. აი რაღაცა ხო შეიძლება რომ ამ თო ამ ასე ვთქვათ, ამ ხმის თოფის რაღაცა უპოვ, ან სადმე რაღაცა მირტყმული არ არსებობს. გამორიცხულია. არ დამავიწყდეს გაჩვენოთ უკანა მხარეც, აი თუ ჩანს თავის დამღებით. ამ თოფის მე პატრონა, ჩემი მეგობარი მეუბნებოდა რომ თუ ვინმე საქართველოს ყიდულობდა პერდესო, ყველა მეკითხებოდა მე, იმიტომ რომ ასეთქოთ ერთგვარი პერდეს ექსპერტი ვარო რა, იმიტომ რომ იცის ყველაფერი ამ თოფის შესახებ რა. რა ვიცი, ამ თოფზე რაც შეიძლებოდა რომ ელაპარაკა ყველაფერი გითხარით, ის რომ 1912 წელსაა დამზადებული შეკვეთით, ის რომ რაკასოვსკის ნაკონია, ის რომ დიდი ალბათობით ეს არის ნალაფარი მეორე მსოფლიო ომის დროს ჩამოტანილი, იმიტომ რომ ყოფილი საბჭოთა კავშირმა გამოზიდა ევროპაში თუ სადმე რამე იარაღი იყო და რა მარტო იარაღი მახსოვს ბებეჩემ მეუბნებოდა 96-ები და 95-ები იყო ადრე ჩემ ბავშვობაში ტელეფონის ასე ვთქვათ ATS-ები და ისინიც კი იქიდან ჩამოტანილები იყო. აღარ ვიტყვი იმას რომ საათი მაქვს მაგალითად мама ჩემის და ბაბუა ჩემის ნაკონისის იქიდანაც ჩარხები მოხსნეს და ჩამოიტანეს და მე დააწერეს ზოგს პალიოტი და დააწერეს ზოგს რაკეტა, მაგრამ გერმანულ ჩარხებზე დამზადებული იყო ის და უბრალოდ რუსულად აწერდნენ. ანუ ეს არის როგორ გითხრათ ჰაი კლასი. პერდეთი ნადირობდა დედოფალი ვიქტორია, მთელი ვინძორების ასე ვთქვათ დინასტია, რა ვიცი, მთელი ინგლისი. და მიხარია რომ ეს თოფი არის ჩვენთან საქართველოში და უფრო მაგრა გამიხარდება კიდე რომ თუ ქართველი იყინის ამას რა. ეხა ეს არის უმაგრესი საჩუქარი ყველა იარაღის მოყვარულისთვის. მესმის რომ 100,000 დოლარი ძალიან დიდი ფული ერთი სახლის ფულია. კარგი სახლის ფული თან, მაგრამ ეს არის მეგობრებო ნივთი რომელსაც ფასი არ აკლდება. ეს არის მემკვიდრეობა, კულტურული მემკვიდრეობა. როგორც მაგალითად ფასი არ აქვს რაღაცა ნახაც და რაღაცა რაც დრო გადის მით უფრო ემატება, იგივე არის აქაც. ასე რომ რა ვიცი, რაც შემეძო ყველაფერი ვირაბარაგე, ზოგი რაღაც შეიძლება დამავიწდა, მემაპატიე ზაზაძმაო, მაგრამ რაც აი გულიდან მოდიოდა ჩემი სიტყვები, ჩემი აი რაც ემოცია რაცა მაქვს, აი იმას ყვები რა. აი კი აგი დაწერილი რაღაცები რომ ესე იყო, ესე იყო. აი ემოციით ყვები რა, არ არის რაღაც დაგუგლული და ის აი ემოციით ყვები რა. სხვა არის, აი რო ეხები ამას, აი ამასაც როცა იღებ ხო? აი ფალშ ვაზნებია ხო? რო ნემსას არ და აი სხვა არის, სხვა სიმძიმე, აი არ ვიცი რა. აი შეხედით რა ხალხო რა. ყველაფერზე რო ნაფიქრია, ყველაფერზე ნაფიქრია. აი მის სიმძიმეზეც კი ნაფიქრია რა. ასე რომ, ჩემო მეგობრებო, ამ თოფის ხელიდან გაშვება არ შეიძლება. მე ვიცი ახლა ეს როგორ, აი როგორი ძიმია ამ თოფთან გაშორება, მაგრამ ნუ რა სიძო. ხდება ხოლმე ცხოვრებაში ესეთი. ეს გაგეყიდო შემოძმაო და ორი ამაზე კიდე მაგარი გეყიდოს. თუმცა ამაზე მაგარი არ ვიცი. რამდენადი ქრება, მაგრამ გეყიდოს. აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩემი გრუპი, ჩემი არხი, რათა ახალი ვიდეოები იხილოთ თქვენ. აი დღეს ახლა რაღაც აი როგორი რაღაც ბურძგლავს რა. აი ვინც მე იარაღები ხართ იმანიცის, რომ აი ესეთ რაღაცას ეხება. ახლა ხედავ ესენს გავიკეთე რომ მეთქი ისეთი, ანუ ჩემი ხელის ასე ვთქვათ ცხიმი არ გადავდო, ასე ვთქვათ, მაგრამ ნუ ეგ არის რა. უიდეალურ მდგომარეობაშია პერდე ნამდვილი მაგარი, რა ვიცი, ინგლისური, აი მაგარია რა, აი სუპერია რა. 100,000 დოლარი ის ეს. ეხა წავედით ჭამოთ
საჭმელი, როგორც იმაში იყო იცით. ერისიონის კლიპში რო. წავედით ბავშვებო, ეხა ჭამოთ საჭმელი. აბა, დროებით. გამიწერეთ, ჩემი ახლა ბევრ კარ ვიდეოს შემოგთავაზებთ.